მოგესალმებით, ეს არის საინფორმაციო გამოშვება კვირეული სალმე ნასყიდაშვილთან ერთად. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, პრემიერ-მინისტრმა და თბილისის მერმა ადგილობრივი თვითმმართველობისა და დეცენტრალიზაციის სტრატეგიული ხედვა წარადგინეს. ახალი კონცეფცია რეგიონული და ადგილობრივი განვითარების მიმდინარე რეფორმის ნაწილია, რომელსაც აქტიურად უჭერენ მხარს საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები, მათ შორის გაეროს განვითარების პროგრამა და შვეიცარიისა და ავსტრიის მთავრობები. მართველგუნჩი განმარტავენ, რომ ახალი ხედვა ხელშეუწყობს მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდას. გადაწყვეტილების მიღების პროცესში ეროვნული ხედვის წარდგენას, სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის მუშაობა მოყვება, რომელსაც საქართველოს პარლამენტი 2018 წელს დაამტკიცებს. დაგეგმილი გვაქვს საშუალოვადიან სტრატეგიას უწოდებთ ამას. დაახლოებით ეს სტრატეგია გაწერილი იქნება 8 წელზე, დაახლოებით არა, ზუსტად 8 წელზე იქნება გაწერილი და ამ სტრატეგიაში ეს არ იქნება დოკუმენტი, რომელიც მარტო დოკუმენტისთვის იქნება, ეს იქნება ქმედითი დოკუმენტი, კონკრეტულად გაწერილი ქმედებებით, კონკრეტულად დროში და კონკრეტული დაფინანსებებით. ამაზე ვიწყებთ მუშაობას. მუშაობის პროცესი ჩართული იქნებიან ფართოდ როგორც ჩვენი დონორი მეგობრები, უცხოელი პარტნიორები, ასევე ადგილობრივი ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციები. რაც შეეხება დეცენტრალიზაციის კონცეფციას, ეს არის ფუნდამენტური ცვლილება საქართველოს განვითარებაში, რომელსაც ჩვენ დიდი ხანია ველოდებით. ეს ცვლილება ფუნდამენტურია, რადგან ის უშუალოდ ეხება ადამიანთა ცხოვრებასა და კეთილდღეობას. ეს ეხება გზების ხარისხს, მომსახურების ხარისხსა და ასე შემდეგ და საქართველოს მთავრობა დგამს ძალიან დიდ ნაბიჯს, როდესაც იღებს ამ დეცენტრალიზაციის კონცეფციას. 2018-2020 წლებში საქართველოს პარლამენტის საქმიანობა ევროპასთან ინტეგრაციის სფეროში კიდევ უფრო აქტიური გახდება. კომიტეტმა სამოქმედო გეგმა პარლამენტარებს, სამთავრობო ორგანიზაციებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს გააცნო, რომელიც დეტალურად აღწერს კომიტეტის საქმიანობას მომავალი სამი წლის მანძილზე და ხაზს უსვამს ეფექტიანობის გაზრდას იმ სტრატეგიული მიზნების მიღწევაში, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგს უკავშირდება. პრეზენტაციაზე ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტმა შეაჯამა 2017 წელს განხორციელებული აქტივობა როგორც საკანონმდებლო და საზედამხედველო საქმიანობის სფეროში, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის მიმართულებითაც. ხელისუფლების ან კონკრეტული პოლიტიკური პარტიის, კონკრეტული პოლიტიკური ძალის არჩევანი, ეს არის ქართული ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი საქართველოს პარლამენტის დღეს წარმოადგენს საზოგადოებისთვის 2017 წლის განმავლობაში გაწეული საქმიანობის შედეგებს, ანგარიშს საზოგადოებისთვის. ზოგადად ანგარიშვალდებულება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თანამშრომლობთ ყველა დაინტერესებულ პირთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან ძალიან აქტიურად. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი. წარმოადგენთ საქართველოს პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის წარსული მუშაობის ანგარიში და ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე 2018-2020 წლებისთვის. ევროკავშირი ძალიან ინტენსიურად მუშაობს საქართველოს პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტთან. საარჩევნო ტექნოლოგიების შესახებ სამუშაო შეხვედრა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ CESCO-ს სწავლების ცენტრთან ერთად გამართა. კონფერენციაზე იმშილეს საქართველოს საარჩევნო სისტემის გამოწვევებზე, ხმის დათვლის პროცესის ხელშეწყობაზე, გამოცდილი ტექნოლოგიების გამოყენებით, ელექტრონული ხმის დათვლის პროცედურაზე, ასევე მონაცემთა აღრიცხვასა და ბიომეტრულ რეგისტრაციაზე. შეხვედრას მოწვეული საერთაშორისო ექსპერტები, საარჩევნო ტექნოლოგიებზე მომუშავე კომპანიის წარმომადგენლები, სახელმწიფო უწყებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ეს არის მნიშვნელოვანი დისკუსია და ფაქტობრივად ცენტრალური საარჩევნო კომისია დღეს სთავაზობს ყველა ჩართულ მხარებს, პოლიტიკურ პარტიებს, სამოქალაქო ორგანიზაციებს და გამოვდივართ ინიციატივით, რომ ჩვენ დავიწყოთ უკვე ფართო დისკუსია და მსჯელობა ამ შესაძლებლობების განხილვაზე. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი, რათა საარჩევნო ადმინისტრაციამ ჩართულ მხარეებთან ერთად კიდევ ერთხელ განიხილოს, იმსჯელოს, აწონ-დაწონოს ჩვენს ქვეყანაში საარჩევნო პროცესის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებები და გადასადგმელი ნაბიჯები და განიხილოს ტექნოლოგიების დანერგვის მიზანშეწონილობა. საგზაო უსაფრთხოების საკითხის განსახილველად საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩერქეძიშვილმა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების რეგიონალური სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა გახსნა. 7 მარტის ჩათვლით დაგეგმილი ვიზიტის ფარგლებში ექსპერტები და შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები იმშელებენ საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით აღმოსავლეთ პარტნიორობის ძირითად გამოწვევებზე, საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების სრულყოფილი და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი მონაცემთა ბაზის ჩამოყალიბებისთვის რეკომენდაციების შემუშავება.
მოძრაობასა და პრაქტიკაში გამოყენებაზე. აღინიშნა, რომ შეხვედრები გააღრმავებს საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით საერთაშორისო თანამშრომლობას და დადებით ზეგავლენას მოახდენს ამ მიმართულებით ქვეყნის საგზაო სფეროს განვითარებაზე. Ეს გახლავთ სამდღიანი სამუშაო, ასე ვთქვათ, შეკრება, სადაც საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის, ბელორუსის, მოლდოვის და უკრაინის ამ სფეროში მომუშავე სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები იკრებებიან. ჩვენ გვექნება ერთმანეთთან ურთიერთგაცვლა იმ სტრატეგიების და იმ მიმდინარე ღონისძიებების, რომელსაც ჩვენ ჩვენს ქვეყნებში ვახორციელებთ. Педагогები მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ელექტრონულ კურსებს სასურველ დროსა და ადგილას ონლაინ რეჟიმში გაივლიან. ტრენინგები, როგორც ზოგად პროფესიულ პროგრამას, ასევე საგნობრივ მოდულებს მოიცავს. კურსების შემუშავება 2019 წლის აპრილში დასრულდება და პილოტირების შემდეგ ყველა დაინტერესებული მასწავლებლისთვის ხელმისაწვდომი გახდება. ღონისძიებაზე ასევე წარმოადგენს მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა პროფესიული განვითარების პროექტის შედეგები და სამომავლო გეგმები, რომელსაც შესაბამისი უწყებებისა და ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Პირველად მახდენთ პრეზენტაციას ახალი ონლაინ პროგრამის, რომელიც 9 მოდულისაგან იქნება შედგარი და მასწავლებლებს საშუალება იქნებათ მიიღონ ახალი ინსტრუმენტი თავიანთი პროფესიული განვითარებისთვის, როგორც საგნობრივი მიმართულებით, ასევე პროფესიული უნარების მიმართულებით. მომავალ წელს ჩაეშვება სრულიად ახალი პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ყველა მასწავლებელს, ვისაც აქვს სურვილი, რომ პროფესიული განვითარების კურსები გაიაროს, ექნება შესაძლებლობა Microsoft-ის მიერ შექმნილ პლატფორმაზე შევიდეს და ნებისმიერი ის კურსი, რომელიც მისთვის საინტერესოა, აიღოს, გაიაროს. საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაციამ და საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ ახალი ეროვნული კვლევის შედეგები წარადგინა. კვლევაში ნათქვამია, რომ ქვეყანაში 7-დან 1 ქალი ოჯახში ძალადობის მსხვერპლია. აღსანიშნავია, რომ პრობლემის მიმართ მოსახლეობის დამოკიდებულების შესახებ ეროვნული მასშტაბის სარწმუნო მონაცემების მოპოვება პირველად მოხდა. ამას გარდა კვლევამ საქართველოში სექსუალური შევიწროებისა და ადამიანების გავრცელება პირველად შეისწავლა. ეროვნული კვლევის პროცესი 2017 წელს მიმდინარეობდა და იგი რაოდენობრივ და ხარისხობრივ მეთოდოლოგიას გეფსაერთიანებდა. ძალიან მნიშვნელოვანი კონვენცია, რომელიც არის სტამბულის კონვენცია, რომელიც ქალთა ძალადობის წინააღმდეგ ძალიან ფართო საკანონმდებლო ცვლილებებს გულისხმობდა, მივიღეთ, დავამტკიცეთ, ახალი ცვლილებები შევიტანეთ. ანუ სისხლის სამართლის კოდექსში უკვე არის პრაქტიკულად ყველა ეს მუხლი და უკვე არის კონვენციით გათვალისწინებული ვალდებულებები გადატანილი, რომელიც ყველა წევრ ქვეყანას და მათ შორის საქართველოსაც ავალდებულებს, რომ კანონმდებლობა კონდეს აი ამ ხარისხის და ამ მონაცემებით იყოს კოდექსი წარმოდგენილი. აღნიშნული კვლევა აერთიანებდა რაოდენობრივ და თვისობრივ კომპონენტებს. თვისობრივი კვლევის ფარგლებში ჩატარდა, ასე ვთქვათ, ფოკუსგრუპის დისკუსიები და ინტერვიურება. რაც შეეხება რაოდენობრივ კომპონენტებს, ჩატარდა დაახლოებით 6000-მდე ქალის და 1600-მდე მამაკაცის გამოკვლევა. საქართველოში პირველად კონფერენცია სახელწოდებით ბიზნეს დავები და სასამართლო პრაქტიკა გაიმართა. მუშაობის პროცესში მონაწილეობა უზენაესი საქალაქო და სააპელაციო სასამართლოების მოსამართლეებმა, ასევე ქართულმა და უცხოურმა ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლებმა მიიღეს. ღონისძიების ფარგლებში მოქმედმა მოსამართლეებმა გააკეთეს მოხსენებები ბიზნეს საქმიანობიდან წარმოქმნილ დავათა სამართლებრივი მოწესრიგების მნიშვნელოვან ასპექტებსა და დავათა გადაწყვეტის პრაქტიკულ საკითხებზე. ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით ყველა ფორმატს, სადაც არის შესაძლებლობა განხილული იქნას ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც შეიძლება იქნას წარდგენილი სასამართლო ხელისუფლების მიმართულებით, განსაკუთრებით ბიზნეს დავების კუთხით, რადგანაც ვფიქრობთ, რომ დროის შემცირება, ასევე უფრო ჩაღრმავება ბიზნეს დავებისთვის, რომელიც სასამართლოში ხდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ეს პროცესი იქნას უფრო გამარტივებული. საკმაოდ სერიოზული პრობლემა გვაქვს გამოცდილების კუთხით მოსამართლეების მხრიდან. აღარ საუბრობ იმაზე, როდესაც რიგ შემთხვევაში ხდება არაკანონიერი გადაწყვეტილებების მიღება. არსებობს კონკრეტული кейსები, როდესაც შავით თეთრზე წერია, რომ აღნიშნული მუხლი უნდა იქნას დაცული, თუმცა არ ხდება კანონის აღსრულება.
საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ექსპერტები საქართველოში მუშაობას იწყებენ, რათა ქვეყანამ ზამთრის სახეობების მნიშვნელოვან ღონისძიებებს უმასპინძლოს. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის და საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება გამოეგზავნა ექსპერტები, რომლებსაც ლერი ხაბელოვი შეხვდა ვიზიტის ფარგლებში. ისინი შეისწავლიან საქართველოს მთის კურორტებს, მათ პოტენციალს და განსაზღვრავენ, თუ რა სამუშაოების ჩატარება და ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება იქნება საჭირო. ჩვენი შეხვედრა არის ექსპერტების დონეზე. ვიცით, რომ დაათვალიერებენ გუდაურს, ბორჯომი ბაკურიანი, თბილისში გაეცნობენ ინფრასტრუქტურას, ამის მერე უკვე შეექმნება წარმოდგენა და მოგცემ რეკომენდაციებს, როგორ შეიძლება უფრო სწორი ნაბიჯები გადავდგათ, რათა ჩვენ მიზანს მივახციოთ. ეს არის კომპლექსური, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან დიდი შრომა დაგჭირდება იმისთვის, რომ ჩავატაროთ დიდი ღონისძიებები. ეს ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია. სულ ცოტა ხნის წინ ვეწვიეთ საქართველოს პრემიერ-მინისტრ საერთაშორისო კომიტეტის პრეზიდენტთან ერთად, სადაც ვისაუბრეთ მომავალ ოლიმპიურ გეგმებზე საქართველოში. ზამთრის ოლიმპიადა, ეს არის საერთაშორისო დონის ღონისძიება, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია მსოფლიოში და ჩვენ ამისთვის მოსამზადებლად ქართულ მხარეს რეკომენდაციებს ვაძლევთ. ზამთრის ოლიმპიური სპორტული ჩემპიონატი მნიშვნელოვანია ორივე მხარისთვის, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აღნიშნული ოლიმპიადა წარმატებით გახორციელდეს. საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა ევროპის 2018 წლის მესამე ტურის შეხვედრაში ესპანეთის ნაკრები 23-10 დაამარცხა. ბორჯღალოსნებს მეტოქე თავიდანვე დიდ წინააღმდეგობას უწევდა და პირველი ტაიმი მხოლოდ სოსო მათიაშვილის მიერ გატანილი 3 ჯარიმით მოიგეს. მეორე ნახევარში ქართველმა მორაგბეებმა საჯარიმო ლელოთი ქულები მიითვალეს და დაწინაურდნენ. საპასუხო ლელო ესპანელებმაც დადეს და ანგარიში 6 ქულამდე შეამცირეს. ევროპის 2018 წლის ჩემპიონატის შემდეგ შეხვედრას საქართველოს ეროვნული ნაკრები 10 მარტს კრასნოდარში რუსეთის ნაკრების წინააღმდეგ გამართავს. და ბოლოს იხილეთ უახლოესი დღეების ამინდის პროგნოზი დედაქალაქში. ეს იყო გადაცემა კვირეული, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.